ევროკავშირი საქართველოს კონკურენციის შესახებ კანონის დახვეწას და ევროგაერთიანების კანონმდებლობასთან დაახლოებას ურჩევს. აღნიშნული შესახებ საუბარია ევროკავშირის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში, რომელიც საქართველოს მიერ ევროგაერთიანების მიმართ ნაკისრი ვალდებულებების შესრულების პროგრესს ეხება. ანგარიში ვკითხულობთ, რომ უნდა გაიზარდოს სააგენტოს მანდატი, ამასთან კანონი უნდა გავრცელდეს ეკონომიკის რეგულირება დარგებზეც და უნდა გაიზარდოს ასევე სააგენტოს საგამოძიებო უფლებამოსილებებიც. Კერძოდ, რა ცვლილებებს ითხოვს ევროკავშირი და რა გეგმები აქვს კონკურენციის სააგენტოს? ნინო კვინტრაძე არ გვაქვს დეტალებს და პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. ნინო, რატომ აქვს ევროკავშირს ასეთი რეკომენდაცია საქართველოსთან? კონკრეტულად რა ხარვეზებს ხედავს ევროგაერთიანება საქართველოს კანონმდებლობაში გისმენთ? ან ევროკავშირი საქართველოს კანონმდებლობის დახვეწას რამდენიმე მიმართულებით თხოვს. ერთ-ერთი, როგორც ჩვენ აღნიშნე, კანონის იმ სფეროებზე გავრცელებას ეხება, რომლებსაც დღეს არსებული კანონმდებლობით კონკურენციის სააგენტოს მანდატი არ ვრცელდება. კერძოდ, საუბარია საფინანსო სექტორზე, ენერგეტიკის სექტორზე და სატელეკომუნიკაციო დარგზე. აღნიშნულ სამივე სფეროს დღეს საკუთარი რეგულატორი ჰყავს. ახალი კანონმდებლობით კი, რომელზე მუშაობაც უკვე დასრულებულია, სააგენტო შესაბამის მარეგულირებელ და ზედამხედველ უწყებებთან ერთად იმუშავებს, რათა ბაზარზე კონკურენციის პრინციპები შესაძლო დარღვევის ფაქტები გამოავლინოს. ამასთან, ასეთი არსებობის შემთხვევაში შესაბამისი ჯარიმის მოცულობაც კონკურენციის შესახებ კანონით დადგინდება. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ბანკები, ინტერნეტ პროვაიდერები, მობილური ოპერატორები, ყველა ეს კომპანია უკვე კონკურენციის კანონს დაექვემდებარება. იყოს გამოყენებული რაღაც ბაზარზე. არის რიგი საკითხები, სადაც ჩვენ შეიძლება ვიხემძღვანოთ ერთიანი კანონმდებლობით და კერძოდ ეს გულისხმობს კონკურენციის კომპონენტს, ანუ ისეთი ტიპის მოქმედების განხორციელება, სადაც შეიძლება კომპანია წარმოადგენდეს კონკრეტულ რეგულირებად სექტორს, მაგრამ თუ ხდება კონკურენციის კანონის დარღვევა გარკვეული მიმართულებით, აქ სხვა რეგულირებებთან ერთად ჩვენ შეიძლება ვიხემძღვანოთ ერთიანი პრინციპით. აქ არ არის საუბარი, რომ რომელიმე მარეგულირებლის შიდა, ესე ვთქვათ, სარეგულირებელ საკითხებში შედიშევა კონკურენციის სააგენტო, უბრალოდ მოხდება ერთიანი მიდგომები მხოლოდ იმ ნაწილში, რასაც გულისხმობს კონკურენციის კანონმდებლობის პრინციპებით ხელმძღვანელობა, რადგანაც კონკურენციის კომპონენტი ძალიან ზოგიერთ მარეგულირებლის მთავარ, ასე ვთქვათ, მიმართულებებში დღესდღეობით ასახული არ არის. საქართველოს ბაზრის ზომიდან გამომდინარე ზემოთნახსენებს სექტორებში არც თუ ისე ბევრი კომპანია არის წარმოდგენილი. საბანკო სექტორში დღეს 15 ბანკი ოპერირებს, თუმცა როგორც ცნობილია, როგორც აქტივების, ასევე მოგების მიხედვით, ბაზრის ყველაზე დიდი წილი ორ მსხვილ ბანკზე, საქართველოს ბანკსა და TBC ზემოდის. ასევე ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია მოსაზრება, რომ ჯანსაღი კონკურენტული გარემოს შესაქმნელად უმჯობესი იქნება, თუკი წილები ბაზარზე უფრო თანაბრად იქნება განაწილებული. მოახდენს თუ არა კონკურენციის სააგენტო ისეთი საკითხების შესწავლას, როგორც მაგალითად საფინანსო სექტორის მიერ დაწესებული 100% განაკვეთებია. კითხვაზე სააგენტოში ამბობენ, რომ მსგავს საკითხებს კვლავ ზედამხედველი განკარგავს, თუმცა ამჯერად უკვე კონკურენციის შესახებ კანონით. რაც შეეხება სატელეკომუნიკაციო სფეროს, აქ რეალურად ბაზრის 80%-ზე მეტი მხოლოდ სამ კომპანიაზე მოდის, თუმცა განსხვავებით საბანკო სექტორისგან, კომუნიკაციების დარგის რეგულატორისგან ჩვენ გვახსოვს განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ კომპანიები ტარიფებს სხვადასხვა პროდუქტებზე არასამართლიანად აწესებენ. განვითარებამ ტექნოლოგიურმა და ტექნოლოგიებში გასაღებმა ინვესტიციების მოცულობა მოიტანა ის, რომ მოხდა ბაზრის სხვადასხვა სეგმენტების გაერთიანება და ერთი ოპერატორის მიერ მიწოდება, როგორც არის თქვა, მობილური სახლის ინტერნეტი და ასე შემდეგ. ამაში პრობლემა არ არის, ეს ეტაპი გაიარა დასავლეთის ქვეყნებმაც. მთავარი არის აქ, რომ დომინანტი უფლება არ გამოიყენოს ბოროტად არცერთმა და ამ დროს სახელმწიფო იყოს დროული. განსაკუთრებულ ცვლილებებს კონკურენციის კანონის, ვთქვათ, საფინანსო სექტორზე გავრცელება არ გამოიწვევს, რადგან საბანკო სექტორს ყავს საკმაოდ კაცრი რეგულატორი, ეროვნული ბანკი, რომელიც ყველანაირად ცდილობს, რომ მაქსიმალურად შეზღუდოს, ვთქვათ, არაკონკურენტული გარემო. მესმის, რომ ქართული საბანკო სექტორი და საბანკო ბაზარი ზოგადად არ არის ისე კარგად გაჯერებული, როგორც ეს არის დიდ ქვეყნებში, თუმცა ეს არის პატარა ქვეყნებისთვის დამახასიათებელი, როდესაც 2-3 ბანკი ახდენს ბაზრის მაქსიმალურ კონცენტრაციას. კანონმდებლობით კიდევ ერთი ცვლილება შეეხება კომპანიების კონცენტრაციის პროცესს. კერძოდ, ბიზნეს ვალდებულება უჩნდება, რომ კონცენტრაციის სურვილის შემთხვევაში სააგენტოს ინფორმაცია წინასწარ მიაწოდოს და საკითხის შესასწავლად კონკრეტული საფასურიც გადაიხადოს. ახალი კანონმდებლობით იზრდება კონკურენციის სააგენტოს მანდატის საგამოძიებო უფლებამოსილების კუთხითაც. კერძოდ, კანონის ძალაში შესვლის შემდეგ სააგენტოს წინასწარ გაფრთხილების და სასამართლოს ნებართვის გარეშე შეიძლება ესა თუ ის კომპანია ადგილზე საკუთარ ოფისში შეამოწმოს და შესაბამისი დოკუმენტაცია მიიღოს.
გაძლიერება, თუ დღეს კონკურენციის სააგენტოს შეზღუდულია ადგილზე შემოწმების პროცედურებში, ახალი კანონმდებლობის მიხედვით იგივე შეტყობინების გარეშე ექნება სააგენტოს უფლება, რომ მივიდეს კონკრეტულ კომპანიაში და თუ მოკლების მიზნებიდან გამომდინარე საჭიროა გარკვეული ინფორმაციის მიღება, აღნიშნული პროცესი განხორციელოს შეტყობინების გარეშე. ესეც ეყრდნობა გარკვეულწილად საუკეთესო ევროპულ პრაქტიკას, რადგანაც არის რიგი საკითხები, რიგი დარღვევები, რომელიც ითხოვს მსგავსი პროცესის დაუყოვნებლივ განხორციელებას. ახალი კანონმდებლობით იზრდება კონკურენციის სააგენტოს მანდატი ინფორმაციის მოთხოვნასთან დაკავშირებითაც. კერძოდ, თუ კი აქამდე ეს ყველაფერი ნებაყოფლობით ხასიათს ატარებდა, ამიერიდან ბიზნეს ვალდებულება უჩნდება, რომ გაწერილ ვადებში მიაწოდოს სააგენტოს მის მიერ მოთხოვნილი ინფორმაცია. აქ მცირე სტატისტიკასაც გაგაცნობთ, მაშინ როდესაც სააგენტო საავიაციო ბაზრის მონიტორინგს ახორციელებდა, 30 წერილიდან მათ პასუხი მხოლოდ 16-ზე მიიღეს. ფარმაცევტული ბაზრის მონიტორინგის ფარგლებში 72 წერილიდან სააგენტოს პასუხი ამ დრომდე მხოლოდ 26-ზე აქვს. ბუნებრივია მონიტორინგის პროცესს აფერხებს. მონიტორინგის პროცესში ორი პროცესის სახორციელებს დღეს კონკურენციის სააგენტოს, არის მონიტორინგის და მოკვლევის პროცესში. მონიტორინგის პროცესში არ გააჩნია კომპანიებს ვალდებულება, რომ მოახდინონ ინფორმაციის მოწოდება სავალდებულო სახით. ახალი კანონმდებლობის მიხედვით მაშინ განსაზღვრულია ეს ვალდებულება ინფორმაციის მოწოდების ნაწილში, რაც აძლიერებს კონკურენციის სააგენტოს უფლებამოსილებას იმ ნაწილში, რომ მონიტორინგი იყოს უფრო სრულყოფილი. კონკურენციის შესახებ ახალი კანონმდებლობით სააგენტოს მართვის სტრუქტურაც იცვლება. კერძოდ, სააგენტოს თავმჯდომარესთან ერთად საბჭოც დაემატა, რომლის წევრებსაც პარლამენტი დაამტკიცებს. სააგენტოში იმედოვნებენ, რომ კანონპროექტის განხილვას პარლამენტი მიმდინარე საგაზაფხულო სესიაზე დაიწყებს. თავად სააგენტო კი ახალ კანონპროექტს დაინტერესებულ მხარეებს გაფართოვებულ ფორმატში ხვალ გააცნობს. აქვე მაყურებელს შევახსენებ, რომ კონკურენციის შესახებ კანონში ევროკავშირის ნორმებთან შესაბამისობით კუთხით საქართველოს შემთხვევაში გარკვეული გამონაკლისი დაიშვა. სწორედ ამ გამონაკლისის შევსებას ხავს დღეს ევროკავშირის საქართველოს და შესაბამისად კანონმდებლობის თავსებადობას.